აი ეს ძვირფასი საჩუქარი შენ მათემ გაჩუქა, მათე ბარკალაია. ეს მეორე საჩუქარი არის კიდევ მათესი. ეს როგორი სათვალია, იცით ბიჭებო და გოგოებო? ქუთაისელებს რო ეკადრება სიმონ. და შეხედეთ, წაიკითხე ბიძია. კარტიე არის ღმერთი. ეს არის კარტიეს სათვალე. ახლა მათეს ამბავი ხო იცით? 3000-ში ექნებოდა ამორჩეული და აი ეს სათვალე, კარტიეს სათვალე, აბა გაიკეთე. აი ნამდვილი ქუთაისელი, ა? აი ეს კიდევ მათესგან და ჩემი შვილიშვილებიდან არის, რა თქმა უნდა, საჩუქარი. რაც მთავარია და ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ როცა მიდიოდით შეჯიბრზე ხატს ემთხვიეთ და აკოცეთ. ეს არის, მოიწიეთ, ეს არის ციხეში გაკეთებული და ახლოებით 6 თვის განმავლობაში ყველაფერი არის ხელით შესრულებული. შეხედეთ, ქალბატონო ქეთი, შეხედეთ, ძაფებს შეხედეთ, ყველაფერი არის ხელით შესრულებული და ეს საჩუქარი არის ჩვენგან, ჩვენი ოჯახიდან, ჩვენი კომპანიიდან, თქვენს ლამაზ ქართულ ოჯახს. ეს ორი საჩუქარი. აქ რა არის? კანფეტი ხო არ არის? კოტე, კანფეტი ხო არ მოგიტანია, ჰა? ეს კიდევ ერთი საჩუქარია? აქ რა არის? ჰა? მოდი, ყველაზე მაგარი საჩუქარი. შენ კი გაცვი ახლა ეს ფორმა და სამგზის მსოფლიო ჩემპიონი ხარ, მაგრამ მეც ჩემპიონი ვარ. ეს არის ჩემგან საჩუქრად. ეს არის დუბაიში გაკეთებული მაიკა, თუ რა ქვია? მაისური. შეხედეთ. სპეცჩეკვეთა. შეხედეთ. მობრძანდით. აი ეს არის ყველაზე მთავარი და